ვიგი ვართ ერთ-ერთ ბავშვთა სახლში. ვიგვარ ძალიან ბევრი საჩუქრები. გოგა და სნეგურეთკის ფორმა არ იყო და გადაწყვეტეთ რომ სანტა კლაუსი ყოფილიყო. ბავშვებს ამ დრეიმი და ზეიმი უნდა მიულოცოთ ჩემო საყვარლებო. სნეგურაჩკის ისინი არ მომერგო და გამარჯობა. ჩემი მაქვს, მე ახალგაზრდა თო. ყველასთან არის? ყველასთან. ციცინა გამარჯობა. ლექსები მოვისმინე და საჩუქრების დროც დაგი. მაგრამ არც ერთი სიმღერა არ ვიცი. არ მქონია ახალი წელი. ბავშვობაში რას ვისავ. დამაწყები. მოკლედ, ვისაც არ შეხვდა სათამაშოები, ესე ნაძვისხით ქვეშ ვიტოვებთ. ეს აშკარად დომინო. დომინო. ნაძვისხით ქვეშ ვიტოვებთ და იპოვიეთ. მადლობა თქვენ პირიქით. მოკლედ, გამოვედით. ძალიან ბედნიერი ვარ, ფარსლა და არ ვიცი, ანუ რა უნდა ვთქვა ამ დროს. მე ძალიან სოველი ვარ. სოლი მეც ვარ, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ვიცეკვეთ და ძალიან ბევრი ვიმღერეთ. ბავშვებს გავიხსენეთ. ადამიანი ადამიანისთვის მზეაო და შეგიძლიათ მოხვიდეთ აქ იმედში და დაეხმაროთ და გაახაროთ ბავშვები. დიდი იმედი მაქვს რომ წელს 2022 წელი ამით არ დასრულდება ბავშვებისთვის და კიდევ ბევრი კარგი სტუმარი ყოლება და გაახარებთ. დიდი იმედი მაქვს.